Kutaisis Torpedom, ახალი სეზონის თვის მზადება დაიწყო. Გუნდი თბილისში რამდენიმე დღეს დაჰყობს და მას შემდეგ თურქულ შეკრებაზე გაემგზავრება, სადაც მინიმუმ 6 ამხანაგურ შეხვედრას გამართავს. Ამ ეტაპისთვის ცნობილია, რომ ტორპედოელების სპარინგ პარტნიორები დანიური ნესტვედი, უკრაინული მეტალისტი და ლვოვი, ლატვიური რიგა და მაკედონიური სილესკი იქნება თასის მფლობელი თურქეთში 15 თებერვლამდე დარჩება. Სამთრის მნიშვნელოვანი მოსამზადებელი კუნჩი ძალიან კარგი განწყობა არის. Პირველ ეტაპს რამოდენიმე დღე იქნებით თბილისში, სადაც გავივლით მოსამზადებელს და შემდეგ გავემგზავრებით თურქეთში, სადაც დაგეგმილი გვაქვს 6 თამაში, 2 თამაში კიდე რომელიც გაირკვევა, სულ 8 თამაში ვითამაშებთ იქ და ვფიქრობ, რომ აი ეს პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი არის ფეხბურთელისთვის, როგორც ფიზიკური, ტაქტიკური, ტექნიკური და მენტალური თვალსაზრისით და ფეხბურთელებმაც იციან, თუ რამხელა პასუხისგებლობა გვაქვს ახლა. ახლა თუ წარმოვადგენთ ჩვენს გუნდს, ახლა ევროტურნირებზე წარმოვადგენთ ჩვენს ქვეყანას და ამიტომ პასუხისგებლობა ძალიან დიდია, ყველას გათავისებული აქვს ეს ყველაფერი. შევეცდებით, რომ მომემზადოთ ისე, რომ ჩემპიონატს მზადყოფნაში შეხვდეს გუნდი. ყოველთვის დასვენების მერე ისეთი მონატრებული გვაქვს ვარჯიშები და ერთმანეთი მონატრებული ყავს და რავი განწყობა ძალიან კარგია. Შემართებით ვართ, რომ კარგი მოსამზადებელი გავიაროთ. ყველანი კმაყოფილები არიან, ვიმედოვნებ, რომ კიდე გუნდი გაძლიერებას აპირებს და რავი ვეცდებით, რომ სეზონისთვის ძალიან ძლიერი გუნდი და კარგად შეთამაშებული გუნდი ვიყო და ვიბრძოლოთ წარმატებისთვის. Ძალიან კარგად ვიცით და გვაქვს გათვითცნობიერებული, რომ კონფერენს ლიგაზე ჩვენ საქართველოს სახელს წარმოადგენთ და ვეცდებით, რომ იქ მაქსიმუმი გავაკეთოთ. ახალი სეზონისთვის მზადებას დღეს შეუდექით. მონატრებული ვართ, ასე ვთქვათ, ბიჭებს ძალიან კარგი შემართება გვაქვს. ძალიან დიდი და რთული სამუშაო გველის წინ, ამისთვის ყველაფერს ვზადვართ და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოვიყენოთ ეს შეკრება და მოემზადოთ კი ახალი სეზონისთვის. ყოველთვის საჭირო არის ტესტ მატჩები, რათა თამაში დაგეგმო, თამაშისთვის ახალი დეტალები შეიძინო და გუნდი ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად კარგ ფორმაში შევხვდეთ უკვე ახალ სეზონს.